განუგრძოთ გამოშვება საქართველოსა და უკრაინისთვის მთავარ საგარეო საფრთხეს რუსეთი წარმოადგენს. ამის შესახებ ქართველმა და უკრაინელმა ექსპერტებმა დღეს თბილისში გამართულ პრესკონფერენციაზე საერთაშორისო კვლევის უსაფრთხოების ბარომეტრის შედეგების შეჯამებისას განაცხადეს. კვლევაში განსაკუთრებული ყურადღება ექცევა სამხედრო პოლიტიკურ ვითარებას, რუსეთიდან მომდინარე საფრთხეებს, ხოლო უკრაინასთან დაკავშირებით გარკვეულ რეგიონებში რუსული ენის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებულ და ეკონომიკურ საფრთხეებს. ეს კვლევა ეკონომიკური და სამხედრო უსაფრთხოების საკითხებს, ასევე ეკოლოგიურ და ჰუმანიტარულ სფეროებს მოიცავს. ჩვენ უკვე გვაქვს ექსპერტთა და მკვლევართა კონკრეტული შეფასებები, რომლებიც საშუალებას იძლევა განსაზღვროთ სახელმწიფოთა უსაფრთხოების დონე ამა თუ იმ სფეროში. საქართველოსთვის ყველაზე აქტუალურია სამხედრო პოლიტიკური ტიპის საფრთხეები, ეს არის ოკუპირებული ტერიტორია, რუსეთის ფედერაციის აქტივობა, ეს გახლავთ იგივე კავკასია 2012, უკრაინასთან უფრო აქტუალურად რუსეთის მხრივ ეს არის ეკონომიკური მხარე, იმიტომ რომ ეკონომიკური სანქციები, რომლებიც ნაბიჯ-ნაბიჯ უწესდება უკრაინას, რაც ანუ ფაქტიურად მეორდება ნელ-ნელა ის სიტუაცია, რაც ჩვენ გავიარეთ 2006 წლიდან მოყოლებული.